ასე ეულად და მარტო ხვდები გაღიზიანებული ვალენტინო ხალი წლის ჯადოს რღამეს დათუნა როგორ ხარ? შენ როგორ ხარ? ნორმა. მეც. უკეთესათაც ვიქნებოდი რა. აი, როდესაც ადამიანი მუდმივად მხიარულია და მუდმივად ზრუნავს ხვის განწყობაზე და სულ იმაზე რომ რაღაცნაირად გაგაცინოს, სულ მაინტერესებს რეალურ ცხოვრებაში შენ რამდენს იცინი? მე იშვიათად ვიცინი. ხო. ოღონდ ეხლა ვერავის ვერ დავავალდებულებ გამაცინოს, მაგრამ აი რაღაცნაირად იშვიათად მეცინება. ეს შინაგანად მოგდის? არ ვიცი, აი ეს ბავშვობიდან ასე ვარ, აი რო ვთქვა რომ აი ესე სიცილი მიყვარს. და შეიძლება ძალიან უაზრო რაღაცაზე ვიცინო ძალიან ბევრი, მაგრამ აი ესე რომ გამაცინო ვერა. შენ ვიდეოებზე გეცინება? კი. ოღონდ ყველაზე არა. საიდან დაიწყე? სად დაიბადე? შენი ბავშვობა? თბილისში დავიბადე. ლოტკინზე გავიზარდე. ისეთ უბანში. კარგ უბანში. რთულში არა, ვერ ვიყოდი, იმიტომ რომ ისეთი უბანია ლოტკინი, რომ ყველა გაერთიანებულია, ესე ვთქვათ, აი მხარში მდგომი ხალხი ცხოვრობს, თამამად ვიტყვი და სიყვარულში გავიზარდე უბანში თვითონ. ბევრს გონია რომ ცელქი ვიყავი ბავშვობაში, მაგრამ სულაც არა. შვიდი ბავშვი ვიყავი, წყნარი ბავშვი ვიყავი, მიყვარდა ხატვა. რაღაცა სიმშვიდე მიყვარდა, ხან რას მივედებოდი, ხან რას მოვედა, ყველგან დავდიოდი. ეხლა მარტოობა გიყვარს? მარტოობა ძალიან მიყვარს, კი. ბავშვობა შენი როგორი იყო? არც ისე სახარბიელო. რას გულისხმობ? იყო ბევრი სირთულეები, რაღაცეები, მაგრამ უფრო გაჭირვების ამბავი, ანუ ვერ ვიტყვი რომ მშიერი ვიყავი, მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან რთული პერიოდები გქონდა, როცა შესაძლოა ნაყინის ფული არ ქონოდა დედაჩემს რა ჩემსები. ხო, ანუ რაღაცები არ ქონდა, რაც სხვა ბავშვებს ქონდა. რამდენი წლის იყავი მაგ დროს? აი, ეხა ერთი კონკრეტული მომენტი რადგანაც გამახსენდა ნაყინზე, დაახლოებით 5-6 წლის ვიყავი. როცა ბებიაჩემმა ჩამომიყვანა სურამიდან დასასვენებლად ვყავდი და სახლში რომ მოვედი მიხარო და ბედნიერი მეხი დედას ჩავეხუტები თქო და 40 წელში ხوار გაქვს ნაყინი უნდა ვიყიდო თქო და აი ეგარ მოვიწყდება ზუსტად ეგ მომენტი როცა დედაჩემს არ ქონა 40 წელი. რამდენი წლის იყავი რომ აღიქვი რომ ეს რაღაც არის რაც შესაძლებელია? რამდენი წლის იყავი როცა ამან დათრგუნვა დაგიწყო? 5-6 წლის ასაკიდან რომ ვიაზრებდი რომ რაღაცების საშუალება არ ქონდა ჩემ ოჯახს ისეთი ბავშვი ვიყავი, რომ აღარ ვთხოვდი შემდეგ. ანუ მესმოდა მათი, ყველაზე ბოლო ვიყავი უბანში, ვისაც კომპიუტერი ჰქონდა, სულ ბოლოს მე შევიძინე განვადებით, ისიც ნათესავმა რომ გამოგვიტანა განვადებით. იმდენად მინდოდა. აი, ხო, ეგ პერიოდები მქონდა რთული. მამაჩემი სულ მუშაობდა, დედაჩემი სულ მუშაობდა, მაგრამ მაინც ხო იცი რო არ ყოფნიდა რა ეგეთი. საჭირო დროს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცებზე უარის თქმა გიწევდა. კი, ბევრ რამეს. ეს შენთვის мотиваცია გახდა? კი. აი ჩემ თავს დავუპირდი პირველ რიგში ბავშვობაში, რომ აი ზუსტად ვიცოდი, რომ იმას გავაკეთებდი, რაც სიამოვნებას მანიჭებდა. ესე ოფიციალურად მსახიობი არ ვარ და განათლება არ მაქვს სამსახიობო, მაგრამ რასაც ვაკეთებ, პირდაპირ მნიშვნელობით ვიკვებები სიამოვნებს ადამიანებს, რომ ვახარებ, ვაბედნიერებ და კარგ განწყობას ვუქმნი. ამას ძალით არ ვაკეთებ, რასაც ვაკეთებ. არც იმის გამო არ ვაკეთებ, რომ შემოსავალი მქონდეს. საერთოდ თავიდან რომ დავიწყე ეს მიმართულება, არც ვიცოდი საერთოდ რეკლამა რა იყო საერთოდ რა როგორ უბრალოდ სიამოვნებ და ვიდეოებს გადაღებ. ხო, ბუნებრივია, ყველა ესე იწევს. არ ვერ ხვდებოდი რეკლამა რას ნიშნავდა, ვინ რას აკეთებს. მეც კი ესე დავიწყე სოციალურ ქსელში, ჩემთვის დავიწყე რაღაცებს გადაღებ. ხო, ნუ ზოგი იწყებს იმ მიმართულებით, რომ აი გამოიმუშაოს თანხა და აი კონტენტ კრეატორობა როგორ დავიწყო და თუ როგორ მეთქი აი თუ შენში არ ზის ძალით ვერ დაიწყებ ფიზიკურად არ არსებობ. ვერა ხო. და განსაკუთრებით იმეში შექმნა ეს ასე ჩემ. თავად როდის გქონდა პირველი სამსახური რამდენი წლის იყავი რომ დაიწყო? 14 წლის ვიყავი და მოვიტყვი რომ 16 წლის ვიყავი. თონეში. თონეში დაიწყო მუშაობა. თონეში დავიწყე მუშაობა. მეცნიერება ამ ამბავზე. იცი რა პერიოდი იყო, ზოოპარკიდან ცხოველები გამოიქცნენ. ნახალოკაში დავიწყე მუშაობა თონეში და ლოტკინიდან ფეხით ჩავდიოდი რა, ესე მოკლე გზებით რაღაც, ანუ გზის ფულსაც რო ზოგავდი და 10 ლარი უნდა მქონოდა დღეში. დილის 6-დან საღამოს 9-მდე უნდა მიმუშაო და ცომს ვზილავდი სხვათა შორის ძალიან კარგად მიყვარდა ეს კულინარია და ჩავედი მოვზილე ერთი მეშოკი ცომიდან გაფუჭებული ქონდა იმას იმ დალოცვის ის ცომის საზელი. და ამ ბავშვმა ესე ჩავყავი ხელები ვზილავ ამ ცომს ვზილავ და აი ეს კაცი გიждდება აი მე რა მაგრაზილავ შვილო ამ ცომსო და მიმატებს და სამი მეშოკი მოვზილე ერთ დღეში. თან უკვე ღამდება რაღაცა მოსაღამოვდა და ვიცი რომ დღეს 10 ლარი უნდა ავიღო ხელფასი. და ამის იმედად რაღაცნაირად ვაგრძელებ სამსახურს და მოვიდა ეს 9 საათი. და ეს კაცი მეუბნება. ჩვენ ესე ვერ ვითანამშრომლებთ. არ მჯერა. ჩვენ ესე ვერ ვითანამშრომლებთ.
რატო ვერ ვითანამშრომლობთ? იცი რა არის, აი პატარა ხარ რა და ანუ მთელი დღე მამუშაო, რასაც კი მართლა სამუშაო. არა. და რატო გავიხსენე ცხოველები და ზოოპარკი? ბნელოდა უკვე და გამოვედი თონედან და ფეხით უნავსულიყავი ტყით, ნახავ უკვე ლოტკინის ტყით სახლში და მე შინოდა რომ მეთქი რაღაც ის არ გამიქცეს ლეოპარდით თბილისის ზღვაზე დაუნახავთ რაღაცნაირად ეგ იყო გულდასაწყვეტი ჩემთვის. აი პირველი სტრესი იყო მე მგონი. და იმედ გაცობა ძალიან ცუდი. კი, ძალიან. მეორე იყო დღეში ვმუშაობდი 5 ლარად. ალკოჰოლების მაღაზიაში. ალკოჰოლის ლუცს ვასხამდი. ეს იყო აუცილებელი საჭიროება შენთვის პირადი? ეს არ იყო, არ წარმოადგენდა ისეთ საჭიროებას, რომ ჩემი 5 ლარი რაღაცას წყვეტდა ჩემს ცხოვრებაში, უბრალოდ მინდოდა რომ ოჯახში შემიტანა ჩემი ფული. ხო, შენ რაღაცა შენი თორე ეხლა ჩემი 5 ლარი არაფერს იზამთრე. როდის მოხდი რომ გაიზარდე? ბავშვობიდან გავიზარდე მე. ხო, ეგეთი პრობლემები ზრდის ბავშვებს. აი ერთი სული მქონდა სახლში, როდის მივიდოდი სკოლიდან. რომ სახლში ცოდნოდა რა სიტუაცია იყო ზოგადად, აი რა ახალი რა პრობლემა არის კიდე სახლში. აი იმდენად შეშველები ვიყავით ამდენ პრობლემებს, რომ მეთქი ახლა სახლში რა ხდება, ვერ უმეცადინეობდი ფიზიკურად მასწავლებელს არ უსმენდი და ჩემი ფიქრები იყო გადართული ოჯახში. რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვის სკოლაში რა ემოციური ბარგით მიდის რა? არ მიყვარს ვინმეს რომ ვეცოდები, ცუდ უხეშად რო ვთქვა რა და ბავშვობაში და არ ვიმჩნევდი ხოლმე სკოლაში და ყოველთვის გამოვირჩევდი აქტიურად რა, ანუ აქტიური ბავშვი ვიყავი და ძალიან მხიარული. ხო, მაგრამ ეგ ხო შემთხვევით შენი ფარი ხო არ არის თავდაცვა, შენი ეგ გარეგნული შენი იმიჯი? იცი რა არის? ხო. ოღონდ ეს ძალით არ ვაკეთებ, აი რაღაც ჩემში ზის. ხო, ეგ ხო თავდაცვის მექანიზმი ხო, ამას ძალით არ ვაკეთებ, თვითონ გვთავაზობს რა. და როდის დაიწყო შენ ცხოვრებაში შედარებით აი ისეთი პერიოდი, როდესაც მივხვდი რომ ამოისუნთქე? როდის დაიწყო, არ ვიცი, მაგრამ მამა ჩემი რო წავიდა ამერიკაში 2016 წელს, მეგონა რომ მამა ჩემი ამერიკაში მიდის და ეხა ვიცხოვრებ ძალიან, მაგრამ იცი როგორი ბედნიერი ვიღვიძებდი ყოველ დღე. აი რაღაცის იმედად, რომ მამა ჩემი იქ არის და რაღაცა სასწაული მოხდებოდა იქ და რაღაცას მოვეწეოდით რაღაც სხვა ცხოვრებას. აი ესე არ აღმოჩნდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ იქაც ბევრი პრობლემა შეხვდა მამა ჩემს. ბევრი რამე გამოიარა ძალიან მშრომელი ადამიანია. იქ შეექმნა ჯანმრთელობის პრობლემა. რამოდენიმე ოპერაცია აქვს გაკეთებული. და აქედან გამომდინარე ვერ შეძლო ის, რაც უნდა გაეკეთებინა. ეხლა ძალიან ცუდად არის გულის გადანერგვა ესაჭიროება. და ექიმებმა იქ ვერ გადაუნერგეს გული, იმიტომ რომ ვერ გარისკეს ამ ხელა ოპერაცია შესაძლოა ვერ გადაიტანოსო და უდგას აპარატი. აი ვიდეოშიც ჩანს, როცა შევხვდი მამაჩემს, რაღაც პერსეტკას, რაღაც ჩანთსავით რო არის, ეგ არ არის ჩანთა, ელემენტები დევს და შეერთებულია გულთან. აი მე რა სამბო. და მისი მეშვეობით ცოცხლობს. მაგიტომაც ვერ ჩამოდის აქ. ფრენა არ შეიძლება პირველ რიგში და საქართველოში იმის რესურსი არ არის. არ არის რომ სამედიცინო დახმარება მიიღოს, ხო? 10 წელი პაუზა ქონდა უნახავობის. კი. 10 წლიანი პაუზის შემდეგ როდის ეხლა არ მითხრა რომ ეს არის პირველი ჩასვლა. პირველი იყო. 10 წლის მერე პირველად ვნახე, კი. და გაუცხოება არ ქონდა სული? მითხარი შეხვედრის დრო შენი ფიქრები? აი გზაში ჯერ ამდენი საათი ვიფრინე და ვფიქრობდი რომ მეთქი როგორ შევხვდე. დისტანციის გამო როგორ შევხვდე? ხო. ხო. იმიტომ რომ პატარა ვიყავი რო წავიდე. ხო. რო ჩავედი და აეროპორტიდან გამოვედი ერთმანეთს ავწდით, ვერ შევხვდით გამოსასვლელთან და გარეთ შევხვდით. აი რო არიცი როგორ ჩაეხუტო ეგ მომენტი მქონდა და თვითონ წამოვიდა პირველი და ჩავეხუტე და აღმოჩნდი მასზე მაღალი. ბავშვი დაქტოვა კაცი ევრად ჩახვედი. მაღალი და არ მახსოვდა ეხლა მამა ჩემის სიმაღლე და რა. და ეგ იყო კიდე საშინელება ჩემთვის. ვერაფერს ვერ ვგრძნობდი. უფრო მეტად ვგრძნობდი რომ ვიღაცა უცხო ადამიანი გავიცანი და ვეხუტები უბრალოდ რომ ვალდებული ვარ. მისი მხრიდან რა იგრძენი პირველ შეხვედრაზე? ძალიან უჭირდებოდი თურმე. აი ოჯახის წევრები ყავდა მონატრებული აშკარად და აი მის თითებსაც რომ ეხებოდა ვგრძნობდი როგორ უჭირდებოდით. აი რა. საშინელებაა ემიგრაცია. ძალიან ცუდია. აი აქამდე ესე ვერ ვუყურებდი კიდე რა. აი იქ რო ჩავედი, ეხლა მესმის იმ ხალხის. ვინც წლები იყოს. და შემდეგ როგორ ეს ემოციები როგორ დაალაგე? შემდეგ როცა უკვე სახლში წამიყვანა მამაჩემმა და იქ სახლში ახლა ვლაგდებოდი და იქ მამაჩემ მაშინ აქ ვიწვევი, მე აქ ვიწვევი, რაღაცა ამასობაში შევეჩვიეთ რა. ძალიან ზრუნავდა ჩემზე. ძალიან ყოჩაღი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ძიმიავად მყოფია, ყოველდღე ყავა მოქონდა ჩემთვის, რომ მეძინა. რაღაც საჭეზე მანქანის არ ვიცოდი რა და იქ მასწავლა. ძალიან შევეჩვიეთ, ძალიან დაუმეგობრდით და იცი როგორ მიყვარს უფრო? აი რა.
ხო ისეთი გაუცხოების მომენტი იყო, მაგრამ ძალიან შემიყვარდა. უფრო მეტად ვიდრე აქამდე. რატო შენი აზრით? რა დაინახე? სუდად ჩანს ეხლა რომ ესე რო ვთქვა, მაგრამ შემეცულა. მარტო რო იქ სულ არავინ არ ყავს საერთოდ. რამდენი ხანი იყავით ერთად? 16 დღე. და რო წამოხედი უფრო მეტად გაგიჭერდა ხა დატოვება ვიდრე? ვიტირე თვითფრინავში. იმიტომ რომ აი არ ვიცი მარტო რო დავტოვე, მეგონა რომ ამას პატრონი აღარ ყავს თქო. ანუ იმდენად შევეჩვიე და ვზრუნავდით ერთმანეთს. და ეგრევე როგორც კი ჩამოფრინდი თბილისში, დავგეგმე მაისში მივდივარ კიდე. და გააგებინე. კი. ხო? და ხა ის ცხოვრობს მაისით. დარწმუნებული. ერთი სული აქვს ჩავიდა. დედმამა გაშორდნენ ერთმანეთს თუ არა? არა, უბრალოდ ასე მოხდა. ხო, მაგრამ პირადი ცხოვრება არა აქვს არც ეს და არც მეორე. არა. რა რთული არა? ძალიან რთული არა, თქო, ახალგაზრდები არიან. პატარები არიან კიდე, იმიტომ რომ 45 წლის არის მამაჩემი და 46 წლის დედაჩემი. აი, რა სამბობ. ძალიან ახალგაზრდები. 35 წლის იყო რომ წავიდა. ანუ 35 წელი რო პირადი ცხოვრება არ გაქვს. პირადი ცხოვრებაში მოიაზრება ბევრი რამ, საყრდენი ემოციური კავშირი, როცა გინდა ის ზუსტად, ყველაზე მეტად როცა გჭირდება. შენ არ გიცდია მაგალითად ორივეს დარწმუნება რომ თავთავიანთი ცხოვრება გქონოდათ? არა. რატო? ეგოისტი ხარ? არა, ანუ ხო, ამ თემაზე არ უნდა ვილაპარაკოთ. ანუ მაგის დაშვებაც არ გინდა. ეს როდესაც ამ ვიდეოების ჩაწერა დაიწყე და რაღაცნაირად ქალის როლში დაიწყე, ჩემი აზრით სატირი შექმნა უფრო ვიდრე რაღაც კომედიური ჟანრის. ეს იყო, რასაც ქვია, თვალების გახელა, მე მგონი, აი ვეცადე რომ თვალები აეხილათ ქალებს, იმიტომ რომ ზოგადად ბავშვობიდან მე ბევრი შემთხვევა მაქვს ნახი ძალადობის და ბავშვობაში მქონდა იცი რა, აი ყვირილი რო გინდა, ხო იცი, აი მოსამართლობის შეგრძნება რო გაქვს და სხვანაირად ვერ გამოვხატავდი რა, ესე ვერ ვიტყოდი რა, ეხა რომ აი კაცებო ქალებზე ნუ ძალადობთ, ხო ვერ ვიტყოდი. ხო, მოწოდებაზე სადღეგრძალოს. რითიც შემეძლო, ეს ხო იუმორი. და იუმორში ყოველთვის ვნერგავ იმას ჩემს ვიდეოებში, რომ ყველა კაცი არის არა ადამიანი, ვინც ქალზე ძალადობს. ამას ისე გადმოვცემ, რომ ყველამ შეიგრძნოს ეს. რამდენად სწორად მიიღო ოჯახმა და გარემოცვამ, ლოტკინმა, რამდენად სწორად მიიღო შენი ეს როლები? ბევრმა ცუდად. ცუდად იცი როგორ? ჭორიკნობდნენ რაღაც ბიჭები, რომ საკეთებს ეს. და ეს და რაღაცა და თან ხო იცი ხა როგორი უბანია ლოტკინი, რომ იქ სხვანაირად იზრდები, საერთოდ სხვა სამყაროში იზრდები. სხვა შორის ჩემო ძმაკაცებმა იდეალურად მიიღეს უბნელებმა. უბრალოდ მამაჩემთან მქონდა პრობლემა, ბიზაჩემთან მქონდა პრობლემა, დაკომპლექსდნენ, რომ აი მაინც ქალის როლს ასრულებოდა, ვინ რას იტყვისო. ვიღაცამ გადმომირეკაო იქიდანო, იმან დამირეკაო მამაჩემი მეუბნება, სირცხვილია ბიჭო და ოღონდ ეს ყველაფერი უფრო მკვეთრად და მძაფრად ხდებოდა, ვიდრე მე ვყვები. ხო, მესმის. წავშალე ბევრჯერ TikTok-ი. წამაშლი ვიდეოზე არ არის მარტო ლაპარაკი, ფოტოებიც კი წამაშლებინეს. იმდენად დაკომპლექსდნენ. არა და რას ვაშავებდი რეალურად ხო არაფერს. ხალხმა კარგად მიიღო ჩემი ვიდეოები, ანუ არანაირი ნეგატივი არ იყო. მე რო ნეგატივი შემეგზნო, აუცილებლად შევეშვებოდი ისედაც, იმიტომ რომ არ მიყვარს ზედმეტი hate. როდის გაიზარდე ისე რომ შენი გადაწყვეტილებები შენით მიიღე? უკვე იცი როგორ ვარ, ძალიან თავისუფალი ვარ. სულაც არ გამიგოთ ჩემ ოჯახის წევრებმა, მაგრამ უკვე არავის აზრს აღარ ვანიჭებ უპირატესობას. ის რამდენი წლის იყავი უკვე მანდ? ალბათ 21 წლის რო ვიყავი. ვაუ. მაშინ მივხვდი რომ უკვე ვაუ. მე თვითონ უნდა გადავწყვიტო რაღაცები და არავის აზრი აღარ მაინტერესებს. ძალიან პატარა. მე მივხვდი 40 წლის ასაკში მაგას. რომ არ მაინტერესებს არავის აზრი. კი, არ მაინტერესებს. ჩემი თავისუფლების თავარი კომპონენტია, ხო იცი? ერთხელ რაღაცას გაგლანძღავენ სიტყვაზე, მაგრამ აი ზუსტად ვიცი რომ 2 დღეში არავის ახსოვს. ზუსტად. და სულ მაგაზე ვფიქრობ რომ ეხლა რაღაცა სიტყვაზე დამაჰეითეთ ჟანდაბას, მაგრამ ზუსტად ვიცი ზეგ აღარავის ემახსოვრე. და ამის გამო მე თელ ცხოვრებას ვერ წავიშლი ეხლა და დიდი ბოდიშით რომ ვითარდები და რაღაცას ვცდილობ რომ უფრო შევიცვალო. ვიდრე აქამდე ვიყო. მესმის, საკუთარი თავი აირჩიე, მოკლედ. კი, ჩემი თავი ავირჩიე და სულ ვცდილობ ჩემი თავის განვითარებას. ბევრს მანიფესტირებს, სხვა შორის ძალიან. ვაუ! რა ძალიან მაგარია. მეხმარება და რაც კი მანიფესტირებია და მედიტაციებს ხო ლაპარაკიზებ მე ყველაფერი მისრულდება. ვაუ. კი. ესე იგი ძალიან სწორად მართავ მაგ პროცესს. კი, ძალიან მიყვარს. სამყარო. ხო. მეც ვარ მანდ ახლოში. აი. იცი რა მითხარი? ანუ ამერიკასა და საქართველოს შორის სხვაობა იქცენ, ისე რომ შეიძლება მიგრაციის წასვლა მოგინდეს? თუ არა, მე მომინდა იქ დარჩენა. მე ამაზე ვილაპარაკე კიდეც, ბევრმა არასწორად გაიგო, რომ ამერიკა გვიხდის შვილო და მაგას არ ვიზახი, რა თქმა უნდა, კარგია რომ გვიხდის ამერიკა. თვითონ იმ სიმძიმეებზე ვისაუბრე, რაც იქ
აქვს ქართველებს. ემიგრაციას რაც თან ახლავს. მაგრამ თანხას რა თქმა უნდა გამოიმუშავებენ. იმაზე მეც ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენ. ერთი პერიოდი დავფიქრდი ხო არ დავხრჩით ხო. ხო. იმდენად სხვა ქვეყანა. მეტად გიფასდება. ხო, გახსნილია მეტად. აი თუ ვინმე ფიქრობს რომ აი მხოლოდ ფინანსებზე ფიქრობს. ეხლა მე მაგალითად ეგრე არ ვარ, აი საქართველოში მიყვარს ცხოვრება. ფინანსებზე ვინც ფიქრობს იდეალური ქვეყანაა ამერიკა. მეც ესე მგონია. შეაგროვებთ აუცილებლად ფულს ამერიკაში. შენი ეს სოციმედია, შენი შემოსავლის წყარო არის დათუნა? კი, ერთ-ერთი წყაროა, რითიც შემოსავალი მაქვს და ძალიან ბევრ რამეში მეხმარება. ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი თუ ასეთი სამსახური მექნებოდა იმ ძიმე სამსახურების შემდეგ. და წარმოგიდგენია რა საუკუნეში ცხოვრობთ? კი. რომ სახლიდან გაუსვლელად შეგიძლია შემოსავალი მოიპოვა. კი. და ძალიან მაგარია. და მარტივი გზით მაინც არა? თან იმ გზით რაც შენ გიყვარს. ზუსტად, თან სიამოვნებს და თან აკეთებ. კი, თან სიამოვნებს. შენ გიждები, როდესაც ინფლუენსერები ამბობენ, აუ იცით ეს რა რთულია და ძალიან მეცინება. რთული ყველაფერი ამ ქვეყანაზე, მაგრამ ნუ ეხა რთული არის სხვა რამე. რთული არის ბავშვი, რომელიც ჯარს აგროვებს. აი, მე მახსენდება ხოლმე რომ დათუნა შენი შესაძლოა 10 წუთში იმდენი თანხა გამოიმუშაო, რასაც ადამიანი, რა ვიცი, შეიძლება ვიღაც მთელი თვე. კი, მთელი თვე. კი. და ეს მაჩერებს ხოლმე რომ არ იწუწუნო დათუნა და ღმერთს მადლობა უთხარი, რომ რაც გაქვს. ეს ზუსტად. ასე რომ რთული არის, რა თქმა უნდა, ეხლა მე სხვა ინფლუენსერებთან შედარებით მაქვს განსხვავებული კონტენტი და ჩემ ვიდეოებში ჭირდება იუმორიც, იდეაც, დადგმა, სცენარი. რაღაცა უნდა შეარწყო ერთმანეთს და სხვა ინფლუენსერების შურს ხოლმე ხანდახან, რომ აი ესე უბრალოდ მივიდნენ მაღაზიაში და მაგესალმებით რომ მეყარ. ანუ ჩემი შურს. ხო, შენი შურს, იმიტომ რომ არ გიწევს ფიქრი იმაზე, რომ რა არის ასაცილო. მესმის კონტენტის შექმნა შენი უფრო რთულია. ზოგადად ამ გადასახედიდან მე ვარ ახლა 46 წლის. და უკვე დამიდგა ის ეტაპი, რომ აი გამიფიქრე, აქამდე არ მქონია ეს და რაღაც აი ბოლო წლებში, აი 45-46 ასაკში მქონია უკვე ის გაფიქრებები, რომ რა მაგარია, როცა ისე ცხოვრობ, რომ არავინ არ გიცნობს. პირადი საზღვრები დაცული გაქვს, რასაც გინდა აკეთებ. ანუ ყველაფერი შენი განსახილველი არ არის და აი მან ჩემო ფსიქოთერაპევტმა მითხრა რომ დაღლილხარო. აჰა. ხა და შენ ჯერ кайფობ ამ დეტალებით? უკვე შენს დაგეწყო? ეხლა რაც თქვი ზუსტად ესე ხშირად არ მაქვს. მაგრამ ხანდახან ისე დავყლილი ვარ, რომ მინდოდა რომ საერთოდ გამქრალიყავი და სულ თავიდან დაობადებულიყავი და ახლიდან შემექმნა რაღაც. სხვა. მაგრამ მე რომ ახსენებ ისე მენატრება ხოლმე ცოტა პაუზა რომ აქვს ხოლმე. მეც. აი მე ხება რომ არ გავაკეთო, შანსი არ არის. მეც, მაგრამ აი ის რომ ამ ქვეყანაში ვერასოდეს ვერ დაისვენებ თუ ქვეყნიდან არ გახვედი. პირადი საზღვრები დაცული დარღვეული გაქვს და შენი პირადი ცხოვრება თუ არ გინდა რომ იყოს საჯარო, ვერ გექნება. კი. აი ამებთან უკვე მიხვედი? სიმართლე გითხრა, ხა მე დიდად არ წუხდები. არა, შეწუხება არ არის, უბრალოდ არ გაქვს რა. თორე თავისუფალი სივრცე არ გაქვს, თორე. მე ძალიან მიყვარს ტრანსპორტი. მეტრო. და მთელი ჩემი ცხოვრება, რაც ვარსებობ, მიყვარდა მეტროს სიარული და ერთ-ერთი შემთხვევის შემდეგ შემძულდა. ეს შემთხვევა იყო მეტროში ჩავდივარ და ნიონია. და აი იცი როგორი ამბავი ატყდა ვაგონში თვითონ, აი ეს ის არ არის ნონაის, იმას ვაკეთებს, აი მე როგორ მიყვარს ეს ბიჭი რაღაცა და მე პანიკური შეტევები მაქვს ზოგადად და უცებ დამცხა და კანკალი ამიტყდა, იმიტომ რომ შემრცხვა. პირველ რიგში შემრცხვა. და მე უკვე თავს ვეღარ უწევდი კონტროლს და მეთქი რო არ დავეცე ვიღაც ქალს ესე ხარზე ხელი ჩამოვადი და ქალბატონო გეხვეწებით, ეხლა თუ წავიქეცი მეთქი. გამიყვანეთ მეთქი უბრალოდ და სასწრაფოს გამოუძახეთ მე. იმიტომ რომ აი რაღაც შფოთი დამემართა. ადამიანები რომ იყურებენ, ცუდად ხვდები. მარტო არ დავდივარ, აი სულ ვიღაცა უნდა დამყვებოდეს. რა ეტაპი გაქვს ახლა ცხოვრების დათო? თავისუფალი ვარ. პირად ურთიერთობაში არ ვარ. სიყვარულისთვის მზად არ ვარ. უი, რა საინტერესო ეტაპი ქონია. და ვცდილობ რომ განვითარდე, ოღონდ რო გითხრა რომ რაღაცას ისეს ვაკეთებ რომ განვითარდე, არა. ელემენტარულებს რა. ინგლისურზე დავიწყე რომ უკეთ ვისწავლო ეს ინგლისური, იმიტომ რომ ეს ის მართლა დადიხარ? კი. ის ვიდეოები მართალია? კი. ვფიქრობ რომ ჩემი აზრით საქართველოს ფარგლებს გარეთაც უნდა ვცადო რაღაცეები. ვაუ, რა სწორ გზაზე ხარ? ისე იუმორის მიმართულებით ჩემი აზრით. ხო, რა სწორ გზაზე ხარ? ხო, ძალიან მაინტერესებს. ანუ შენი ვიდეოების ნახვები გაძლევს მაგ ხო, იმიტომ რომ შენი ვიდეო ხო რაღაცა საერთაშორისოა ისედაც რა, რომელიც განსაკუთრებით უტექსტოა. ხო, აი ქართული რაც არის, სადაც არ ვსაუბრობ ქართულად და უბრალოდ მიმიკებით მაქვს ვიდეო გაკეთებული, გლობალზე ვარდება ძალიან მარტივად. ძალიან. და მაგან მიმოხვედრა რომ მე მგონი თუნდაც რა თქო რომ უცხოელ მაყურებელზეც იმუშაო. იმიტომ რომ რამდენი მილიონი აქვს ეს ნახ ვიდეოებს? 60-1. 60 მილიონი ნახვა? ანუ ჩინეთში გავარდა თუ სად გავარდა ვიდეო?
ანუ რა სიგი და სხვათა შორის მთელი ჰოლივუდი აზიარებდა სწორებში, იცი? რას ყვები რომელს? ბავშვი როტირის. ხო, ეგ საოცრება, სიგიჟე ვიდეოა. ხო. ანუ ეს არის რისი კეთებაც მოგწონს. კი ძალიან. და ზოგადად სამსახიობო ნაწილში? აი ერთ-ერთი გამოცდილება ჩემს ცხოვრებაში თუ ამას ქვია სამსახიობო გამოცდილება იყო შაბათ შოუში როდესაც დავიწყე მუშაობა. ეს იყო და ეს? მინდოდა ძალიან რომ თეატრალური განათლება მიმეღო. ხო. მაგრამ დრო არ მქონდა ამისთვის ფიზიკურად სხვა რაღაცებზე ვიყავი გადართული. ახლა? ახლა მგონია რომ დაუბერთი. აი ხა გაგლახავ. 27 წლის ვხდები ახლა. ანუ გაგლახავ მართლა. 27 წლის რომ დაბერდი. არაფერში არ წერია, შენი ისე კომენტარი. რომ ნერვიულობ ასაკზე. 46 წლის ასაკში არ დავბერდი და შენ რომ დაგაბერა 27 წლის. არ ვიცი, ნერვიულობ, რომ მგონია რომ 30 წლის რო გავხდები, ძალიფეხი სამარეში მექნება. არ მომწონს 27 წლის რო ხდები. მინდა რომ 23 წლის ვიყო. არ არის ძო კარგი ასაკი 33 წლის მერე იწყება. ხო? კი. ცხოვრებას დაიწყებ 33 წლის მერე. რა ვიცი, როგორ მაინტერესებს როგორ კი. იქნები. და 40 წლის მერე საერთოდ სხვა ეტაპს დაიწყებ. მაგრამ მე მგონია რომ 40 წლის მერე ასაკი ქალებს გვიხდება. ხო. და კაცებს 33 წლის ზემოთ ხდებით. კაცები მალე უბერდებით. ხო, ზოგადად თქვენ ცოტა უფრო სხვა სირთულეები გაქვთ. არა, უშს გავიკეთებ ბოტოქსებს. რო არ დაბერდი რას აკეთებ მაგისთვის? რო არ დაუბერდი, რას ვაკეთებ ამისთვის? არაფერს საერთოდ. ვარჯიში? ვარჯიშობ კი. ჯანსაღი ცხოვრების წესი? ხანდახან ვიცამ, ხანდახან არა. წყალი ძილი? საერთოდ მოუწესრიგებელია. ვარჯიში ხო არის? კი. ბუნებასთან ურთიერთობა? მიყვარს. 27 წლის ასაკში საკმარისია. მეორე მიწათ მოქმედი. ნუ მით უფრო. 27 წლის ასაკში აბსოლუტურად საკმარისია. ხო. 35 წლისევით რო გადახვალ, მე ჯანსაღი ცხოვრების წესი. კაია და მომშვიდე, მადლობა ძალიან დიდი. არა, მართლა ხა იწყებ ყველაფერს. ხო. 3-3. ხო, ქალებს არ გეტყობათ ასაკი ესე, როგორც კაცებს. გაჩნია, კაც გაჩნია ხალხი. აი, შენ საერთოდ არ გეტყობ. მე ძალიან ბევრ შრომობ ამისთვის. კი და ძალიან მომწონ ხარ. აი, რო გიყურებ ხოლმე და რო ანათებ ხოლმე და კაშკაშებ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო. მეც შენ. ძალიან, იმიტომ რომ ასხივებ რაღაც ძალიან კარგი ენერგეტიკას და მართლა? მე ინსტაგრამზე სხვათა შორის ყველას ვერ ვიჩერებ, იცი? იმიტომ რომ ეს ინსტაგრამი ძალიან private სივრცე მაქვს რა. და ეს ადამიანები მინდა რომ ანუ უნდა ენერგეტიკულად მეჩინგი მქონდეს რა და. ანუ მე ზავიმსახურე? ანუ შენი ენერგეტიკა არის ძალიან მზის. ძალიან მზის სხივები გაქვს ბევრი და მინდა რომ სუქონდეს ეს მზის სხივები. მადლობა. შენ მადლობა. ჩვენ ვართ ქუთაისში, ჩამოვედით რესპონდენტთან, სადაც ძალიან წვიმ, სხვათა შორის, ჩამოვედით რესპონდენტთან, რომელსაც 33 წლის შემდეგ გაუჩნდა შვილი. ანუ წარმოიდგინეთ 33 წელი ელოდებოდა შვილს და 33 წლის შემდეგ აი ეს მისი ოცნება ახთა. მართლა მგონია რომ საოცარი ამბავია. ინვიტრო განაყოფიერებაზე რო იყო რაღაცნაირი სკეპტიკური მოსაზრებები, მათ შორის სასულიერო პირებისგან. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, რატომ არის კარგი ყველა შესაძლებლობა რომ ბავშვი გაჩნდეს, ახალი სიცოცხლე გაჩნდეს. გამარჯობათ, კეთილი იყოს ჩემი ფეხი. მობრძანდი. გამარჯობათ, როგორ ხართ? ეს არის თქვენი. როგორ ხართ? ვაიმე როგორ შეწყობ ხართ? გამარჯობა. როგორ ხართ? ვაიმე გრიგოლ რობაქიძეა? დია. ანუ ღირდა ამდენი წელი ლოდინი, ხო? თქვენ დედის ხიდან ბებია თუ მამის? დედის. ანუ ნანატრიბავში მოგივიდათ. 33 წლის წინ იგივე ქორწინებაში იყავით? რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, რა კარგი პასუხია. და 33 წელი ანუ ერთად ელოდებოდით ბავშვს? ერთად ველოდებოდით. ჩემს გარდა არავის არ ეჯერებს. ანუ რამდენი წლის იყავით? წლის ვიყავი რომ მომიტაცეს. შემდეგ მაშინ როგორც 90-იანებში ხდებოდა. სტანდარტული იყო. ხო, მაშინ ხო რაღაცა ყველა იტაცებდნენ და ეს ნორმად ითვლებოდა. გინდოდათ რა დარჩენილიყავით მაშინ მოტაცებული? მაშინ არა. მაგრამ მაინც დაგტოვეს? ხო, აი 2 დღის შემდეგ ის დავაჯრო როგორც იყო ეს. 2 დღე ყავდით, წაყვანილი იყო და იქცეული იყო ქვეყანა. ხელი არავის დაუკარებია, მაგრამ აა. არა ნორმალი. მოვიდა სიყვარული. 1-2 წლის შემდეგ. ნუ თვითონ ჩემი მეუღლე ძალიან რბილი ადამიანია და კომფორტული. ძალიან არ არის ეს მაშინ 90-იანებშიც არ იყო ეს რა ეჭვიანობა, რაღაც იქ არ წახვიდე, ეს არ ჩაიცვა, საერთოდ არ აქვს ასეთი კომპლექსები. ნუ ამან უფრო კიდე გააღვევა და რა ვიცი. შევრჩით ასე, მაგრამ ჩემი დიდი შეცდომა იყო, რომ გვიან დავიწყე ეს ყველაფერი ბავშვის შესახებ. რამდენ ხანში მოხდით რა ბავშვი 2 წლის შემდეგ რომ მივედით ექიმთან, რომ გვითხრეს, რომ მხოლოდ ინვიტრო იქნებოდა საჭირო. მე წავედით რუსეთში ლენინგრადი, მაშინ ლენინგრადი იყო და შემდეგ გახდა სანქტ-პეტერბურგი და ბავშვები ვიყავით და ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული და დავიწყეთ და შევწყვიტეთ. რა ვერ მივედით
განსაკუთრებულ მომენტამდე და შემდეგ დავრჩით იქ. შევრჩით კარგი 25 წელი. ჩამოვედით, აი გავიკეთე ისე 4-ჩა. გაიკეთეთ? კი, წარმატებული, მაგრამ 40 წლის ასაკში დავიწყე ბრძოლა. ვაუ, რატაშია? აი, არისო ალბათ, რა ვიცი. ყველას ეჯერა რომ всё აღარ. ხო, იმიტომ ჩინო სასახში ცხოვდები რაღაცა უფრო მაშინვე იწყებ არა შულზე ზრუნვას? ხო, რა ვიცი, მაშინ ასე იყო, რა ვიცი. ასე ანუ მოხდა. იმედი არ გქონდათ და მაგიტო? იმედი გქონდა, მაგრამ უფრო არ ვიყავით რა ისეთი შეძლებულები და ეს და ბავშვები ვიყავით. აი, ეხლა რომ მითხრა, ეხლა რამდენჯერ გავრისკე, რამდენჯერ წავედი, ეხლა სულ სხვანაირი ვარ. რაში ცდომა დაუშვიცი? აი, ფული რო გაქვს თანხა და მივალ და გავიკეთებ რა. აი ეს მეგონა მე. რომ მარტო ფული საკმარისი იყო. აი ეს არის და აი როცა მექნებოდა, აი მივალ და ეგრე არ არის. არა. აი ყოველი მეორე მხდება და შევეგუე. აი ამ სიტყვამ გადამაწყვეტია თქვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ აი ხალებს უცხეთ რომ არ შეეგუო. ვაი მე რას უნდა შეეგუო ბედნიერების გარეშე ცხოვრება? აი მე ეს აი აქ რო დამიწინეს სამშობიაროში. რომ გაასუფ თავის ყველაფერი მოიყვანეს, რა ვარდისფერი პომადით ვიყავი შესული საოპერაციო და აი სულ ვარდისფერად ქონდა ლოყები ამას და აი იქ დამავიწყდა, აი მე-9 არის უკვე რა, რაც ვიწვალე, ხო? მე-9 მცდელობა. მე-9 მცდელობა. რამდენი წლის იყავთ რო გააჩინე? 51. ანუ რა მაგალითი ხართ? და აი ხშირად მეუნებია რომ შედან მცხენია ხოლმე გმირი ხარ მეთქვა რატო ვარ ანუ გმირი ძალიან მაგარი მაგალითი ხართ ყველა 45 46 47 48 49 ქალისთვის რომლებიც ფიქრობენ რომ ასაკი აღარ ყოფნით მე 50 წელს დავფეხმძიმდი და 51 პირველი ფეხმძიმობა ისე მქონდა 42 მაგრამ ამან უფრო კიდე უფრო მომცა შანსი რომ აი კიდე უფრო რაღაც მომცა ისეთი ძალა რომ აი კიდე ბოლომდე ვერ მივდიოდი მიწდებოდა რაღაცის და ძალიან ბევრი მოხდება შევეგუე რას შევეგუეთ მე ვთხარი 5-6 წლის გათხოვილი ხარ 1-10 წლის 1-11 წლის მე რა 33 წელი ველოდები 33 წელი მე არ შევეგუე მე ვთხარი თქვენ როგორ შეგიძლიათ 5-6 წელიწადში ფარხმალი დაყაროთ დედამ რომ მითხრა რომ მიიღე მონაწილეობა მე ვთხარი არა რა თმიდა აი ანგელოზე მყავს და რაში მჭირდება თქო და მე მივდიოდი საბეჭდას ერთი შემხთა სკოლელი მეორე სკოლელი მესამე ყველა მეუნეო შევეგუე აი და ეს მოვედი და მე ვთხარი არა უნდა მიიღო აი ვიღაცას ხომ მივაწვდა ნუ ვთხარი რაღაც დოზით რაღაც პროცენტით ხო ვიღაცას ვეტყვი ხო აი რომ 51 წლის ასაკში გადავორსულდი ანუ ძალიან მაგარი რამე არა რომ ვიმშობი არა იცოდა რაღაც 5 ადამიანოა და აი მე რას ამბობთ დავდეს სამშობიაროდან სტატუსი გრიგოლ რობაქიძე დაიბადა თქო და აი ქართველების ეს კიდე ეს აი ცნების აპარატი ვიდევს მეორეზე სისტემა მაქვს შეერთებული და მირეკავს ხალხი ისეთი რომელიც Facebook-ზე საერთოდ არ უკითხავთ არას დროს არც მოუკითხავთ ჩემი ამბები და აი პირდაპირ ეფირში ეს მართალია სამშობიაროში ხარ თუ იშვილე რაღაც ასეთი რაღაცე მე სექტანი მეუბნებოდა რატო ხებულობ მე თქვენ არა ყველა მიცოდეს როგორ 33 წლის მანძილზე ამ თემას პრობლემა არ შეუქმნია პირად ურთიერთობებში პირადში არა იმიტომ რომ ყოველთვის რომ იცოდა მან რომ არ გამოვიდოდა ის და ზოგადად ჩემი მეუღლე არ არის ესეთი ადამიანი აი ეს მეუბნებოდა ეგ რა მოხდა ამდენი 23 წელი რომ ერთად იყავით რა იყო ასეთი სიყვარულიო რომ არ გათხოვდი და არ წადიო ხო იმიტომ რომ რაღაცნაირად ხო არის რომ შეიძლება გაიფიქრო რომ აქ თუ ვერა იქნებ სხვა გამომივიდეს ფიქრობს რომ ბოდი შეგაწყვეტიათ მაინც ფიქრობ რომ 90-იანების რაღაც ვარიანტი მაინც მოქმედებდა ხო ვიცი აი რა სიტყვის ხალხი რა სიტყვისა რაღაც ეს სიტუაციები იყო, მაგრამ არ იყო ხომ გეუნები ჩემი მეუღლე ისეთი ადამიანი, რომ რაღაცა აი გადამედგა ეს ნაბიჯი, ხო? აი გვეჭხუბა რაღაც ისეთ სერიოზულად რაღაც ის რა ვიცი. რა მოიტანა ბავშვმა, გრიგოლმა? ყველაფერი. ადრე ვფიქრობდი, რომ აი მე რა ჩავიცა, რა დავიხურო, რა აი სულ ამაზე მქონდა რაღაც ისეთი. ეხლა საერთოდ აღარ მაინტერესებს, აი ოღონდ ამას გქონდეს, აი გავუკეთო ყველაფერი საუკეთესო. მარტო ჩემ თავში გრიგოლი არის, აი მეტი არავინ. ნახე ვინც იცნობს მამაჩემს, აი მამაჩემით შეცვალა კიდე, აი ძალიან ტკბილი და ისეთი არ იყო ესეთი მამა, მაგრამ აი გრიგოლმა მოაყირა. გიგონა ყველგან უთხრა, ფეხით გიო და ოღონდ უთხრა აი გრიგოს ბროკოლი არა აქვს, ან რაღაც არა გაიქცევა და ჩვენ თუ უთხარი და ყველა მოატრიალა, ყველა ამან. სიხარული ბედნიერება, რა ვიცი, გათენება გვიხარია და აღამება გვიხარი. ხოდა ზოგადად პოზიტიური ადამიანი ვარ მე თვითონ, მაგრამ კადრს მიგმა მქონდა ჩემი ტკივილები რა თქმა უნდა. სულ რაღაც, მაგრამ ახლა არ ვიმჩნევდი ხო, მაგრამ ეხლა საერთოდ რაღაცას რომ მეტყვის და ჩემი აი მან ეს თქვა, აი სულ საერთოდ აღარ მაინტერესებს ვინმე, ადრე გულთან მიმქონდა.
თქვა რას ამბობენ ძირითადად? საიდან როგორ? საი შვილობაზეც რა, მე რა არ ვიტყოდი რა არის რა პრობლემა ახლა იქ დღეს? სად არ დავდიოთ, მაგრამ რომ მიდგებოდა მომენტი შვილობაზე, შინაგანად რაღაც მატორმუსებდა. აი არა, ფიქშიც იდექი. 13 წელი. და თქვენ არა, თქვენ თვითონ მოახერხეთ და მე ჩვენ მოგეხარეთ გაფორმებაში თუ რაღაცაში და ჩვენ თვითონ თუ მოახერხეთ მე რა ვიცი. მაგრამ შევძელეთ. ანუ რასაც სწავლეთ 11 წელი რო შუა დაყვანის რიგში ხარ. ამდენ 13 წელი. ამდენს და ბოლოს შენი რო გაგიჩნდება. შინაგანად რაღაც მქონდა წმენა, მე არ ვიცი, მე და ღმერთს ალბათ ჯეროდა რომ აი მეც არავის, ყველა მიძახოდა უკვე, აი ბოლოს ხო? აი საერთოდ არავინ არ იცოდა ისე გავიპარე და გადავიხადე თანხა და მე დავურეკე ჩემი უღლე. ნუ ხარი აი ძალიან მაგარი ნატ სახშიც არ მქონდა თანხა და არაფერი ძალიან მაგარი მეგობარი მყავს და ნათლული ის ისრაელში და აი მე ისინი დამეხარენ და გავიქეც გადავიხადე და გადახილი აწი რაღაც იზოს თქვა და რა მე ხარი ამოდი თქვა ხარი კლინიკაში თქვა და ასე მოხდა ჩვენი ანუ რო ვთხართ რომ ორს ვათხართ შოკში ჩავარდა ხო? ხო აი ეხლა სადღეგრძელო სულ ამბობს აი თუ დამსახურება მარტონესტანის იმიტომ რომ აი სულ რაღაც უკმაყოფილოთ მივდიოდით ის 11 დღე გადიოდა აი 11 წლის შემდეგ ხო გებულობ რომ ჯერ მანამდე ხო გავდივართ რაღაც ესე სულ რაღაც უკმაყოფილოთ აი კიდე შენებურად გააკეთე და შენებურად ნუ რა ვიცი ვერავის ვერ უხსნიდი მაგრამ მქონდა ჩემი თავი რაღაცნაირ შინაგანად ხო მაგრამ შენებურად გააკეთე შას გულისხმობდნენ ჩემებურად რა მაინც წავედი კიდე ამას აღარ უნდა უკვე ანუ ვინ იცოდა ის ხუთი ადამიანი ვინ იყო ვინც იცოდა და მამა მე ჩემი მეუღლე ჩემი მული და დედა ჩემი სულ ხატების წინ განიცდი და სულ რაღაც რემნარევი ეხვერწებოდა ვაიმე ნესტანის შვილს მომასწრის ენო გამოიშვებ ამ ქვეყნიდან და მოხდა ის სასწაული გაჩნდა გაიარა ერთი თვე და ეხვერწება ახლა ღმერთს რომ აი ღმერთო ბოდიშვა პატიოს ღმერთმა ამას სასაცილოდ რომ ამ რაღაც მაგრამ აუ მომასწარი რა ამის სკოლაში წასვლას და ახლა ნათლობას რო ჩავაცი ჩოხა და რაღაც და გამოვიდა და დილით მე უნდა დედა მოდი ნესტანო და მე რა მოხდა თქო მალე ათხოვე რა ქალი ეხლა ღმერთს ეყვეწება რომ ღმერთო მომასწარი ქორწინებას მოკლე ქორწინებაზე ფიქრობს და მეუღლე ემოციურად როგორ არის ჩართული ამ ყველაფერში ემოციურად აი ის არ არის ჩემნარი რისკიანი მაგრამ ბავშვზე გიждდება აი დღეში არ ვიცი რამდენი ჯერ უნდა დარეკოს უკვე დამანახე ბავშვი დამანახე ამდენ ხანს მეთხარი მე ხო მელაპარაკებოდი არა როგორც დარეკავს უკვე შევადრიარო კამერას აგერ არის თუ არ ავიღე ბავშვი ემიგრაციაშია არა თბილისში მე მაინც მგონია რომ სასწაულები რომ ხდება დაიჯერეთ სასწაული ხომ მოხდა ამის დაბადებაზე აი სასწაულები გრძელდება კიდე აი მე არ ვიცი სამადლობელები რა ვიცი როგორ ჯერ ეს ხო კლინიკის დამსახურება არის ნათია ფოფხაძეს თამარ შონვაძეს ეს რეკლამა არ არის რამდენ ხანში მე რამდენი თვეზე წყლებოდა ყველაზე დიდი 12 კვირა ეს რუსეთში მქონდა ტყუპები გოგოები დამშვიდება რამდენი ხიდან დაიწყეთ ორსულობაში 12 კვირის მერე რა თქმა სულ ნერვიულობდით მაინც ხო ყველა ეხოსკოპის მისვლამდე ყველა ეხოსკოპის მისვლაზე თამუ სუნთქავს ხო აქ დავიბადე და ვიზარდე 22 მოსახლე ვართ ხო აი 1-4 მოსახლე არ მოსულა აი თორე ყველა ეს ეხლა ეს არის საოცრება ყველა აი 2-2 3-3 გოგონები ვინც გათხოვილი ოჯახებინა ყველა სათითაულოდ მოდის არის ოჯახი 5 მოდის რატო სანახავად და პატივსცემენ ბავშვს აი როგორ შეიძლება ისინი გავიარო მე და მადლობა არ გადაუხდე ჩემი ძმისშვილი ნინი მე აი რაც დაიბადა ხო ეს ალბათ ეს პიჯაკი რაღაც 1-2 ნაკი და აი რო წავედი ორსულობამდე მანამდე რა მჭირდებოდა საერთოდ არ მიყიდი არაფერი სტუმრებს მას ო ჩემი მული კიდე დაბადების არ გამოეპარებათ ნათლობა არ გამოეპარათ ამის დაბადება რა ვიცი როგორ შეიძლება მე მათ მადლობა არ გადაუხადო არ ვიცი და ყველაზე დიდი მადლობა მაინც მინდა დედას გადაუხადო 9 თვე მუცლით მატარა 9 თვე მე და გრიგოლი ხელის გულზე გვატარა დედა მიყარხა ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის ძალიან დიდი დამსახურება მისი რომ მე ბოლომდე მივედი 9 თვის განმავლობაში საერთოდ ხელი არ გამანდრებ საერთოდ მე ხა მინდა მიმართა ყველა იმ ქალს რომელიც არის 45-50 მარტო ინვიტროზე არ არის ადამიანებს გონიათ რომ 45 და 46 წლის და ზემოთ უკვე შვილების გაჩენა აღარ შეიძლება და მე მინდა რომ აი მათ რას ეთყოდი ერთი თვის უკან ალბათ წავიკითხე რაღაც ციტატა რაღაცა ძალიან მომეწონა და მე მგონი უფრო გამოადგებათ ეხლა დარდის აფრა ძირს დაუშვით
იმედები მაღლა უფლის მადლით ხვალ გამოვა რაც არ იქნა ახლა ბრძოლას აქვს აზრი თუ არ იბრძოლე თუ არ ირწმუნე არასდროს არაფერი არ გამოვა აი ზოგს გონია აი სახში ზის და რაღაც ვიღაცა შენსას გააკეთებს ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს აი თქვენ თუ არ მოინდომეს შენ თვითონ ვერავინ ვერ მოგკიდებს ხელს ვერ წაგიყვანს ვერ გეტყვის რომ შენ გააკეთე არა ეს არასდროს არ მოხდა ესე იგი ფანტა ახალი ნახე გასინჯე რა წოლის ფანტა გასინჯე რანერ დამასწარი მოგეწონათ სიამოვნად გავოცდი ვისაც ფანტა უფრო მეტად გიყვართ ვიდრე კოკა-კოლა როცა სიტყვებით გიგზავენ ემოციის გამოხატვას. აცი სულას კონდეს რა გადაცემაში. ძალიან ბევრი ხალხია. ძალიან ბევრი ხალხია. კაი, წამო. ამ ჯერა რაოდენობა. ამაშეხე. პროდიუსერი. ხარ ჩვენ აქ ინტერვიუ უნდა ჩავწეროთ? ფიზიკურად ვერ გიგა. გამორიცხული ამბავია. ანუ ოფისში უნდა წავიდოთ ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ სავსეა. და ძალიან ბევრი ხალხია. კაი, მოიცა როგორ უნდა წაიყვანო? ერთი მანქანით ადგილი არ გვაქვს. არა, კაცო, აქ არის ირმა, ხო? ძალიან მცივა, მანქანაში უნდა ჩავიჯდე. ესე იგი, მე კი უნდა ვისაუბრო დღეს გახტომაზე, მაგრამ ჩემი სტუმარს უნდა წარვადგინო ამ ქალაქში საუკეთესო ემატოლოგი. არ თქო, მაგ ეხოწები, მე დამცხები დამლაძღავე. ანუ მე ასე ვქეხო. ხშირად ვწერ ხოლმე კინოდეფიციტ რანემე, იმიტომ რომ ჩემი გამომწერები სულ მისვამ შეკითხებს ამ თემაზე, როგორ ჩანს ეს აქტუალური პრობლემა მარტო იმით ხვდები, გადასხმებზე რომ მივდივარ ნინოსთან, იმ ხალ რიგში ვდგევარ გადასხმის, რომ მან ხვდები, რომ კინოდეფიციტური პრობლემა არის ძალიან ისეთი აქტუალური თემა და სულ რომ მეკითხებით ხოლმე მე ნინო რასაც მეუბნება, იმას გეუბნებით თქვენ, იმიტომ რომ ჩემი ექიმია და ამიტომ ეს სიყვარულით მინდა რომ ესე მოვფერებოდი. ანუ შენ ამბავზე რისერჩის დაკვლევაც კი არ მჭირდება, იმიტომ რომ ხო ის საოცრება გაქვს 18 კილო დაიკალე. 118 - 54 რამდენი გამოდის? 60 კილოზე მეტი. 60 კილოზე მეტი დაიკალე. მალევე? არა, სრულებითაც არა. მე გავიკეთე ქირურგიული ჩარევა 2018 წელს. და მის შემდეგ რამდენი წელი გამოდის? ესეც 7 წელიწადი. ხო, მაგრამ 7 წელიწადი რის ხარჯზე ინარჩუნებ? სწორი კვების რეჟიმით ხო რო გითხრა, იცით რომ არა მაქვს. არა, იმიტომ საოცარ საქმეს აკეთებს რომ იცოდეთ. უბრალოდ მივეჩვიე და მივხვდი რა შეიძლება რომ ვჭამო და რის გამოც მე გრძნობ თავს შედარებით კარგად. აი რა არის ეს, რასაც როგორ მივხვდი? ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია რომ მიიღო ისეთი საკვები, რომელიც არის გარკვეული კალორაჟის და შეიცავს იმ სასარგებლო ვიტამინებს, რომელიც შენ გჭირდა. მივხვდი რომ ჩემთვის ძირითადად ასეთი პროდუქტები არის ცილოვანი პროდუქტები, რომელიც მიყვარს, რომელსაც ვიღებ ადვილად, იმიტომ რომ რაც არ უნდა დაკავებული ცხოვრების რეჟიმი გქონდეს, მაგალითად 2 ცალი კვერცხის მოხარშვას წინ არაფერი არ აქვს. ჩადებ კონტეინერს წაიღებ და წაიღებ. შესაბამისად, ყველი მაგალითად რძის პროდუქტები მიყვარს, მარტივად ვიღებ, არ მაქვს შინშილი შეგრძნება და ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. როდესაც მე გავიკეთე ეს ოპერაცია საერთოდ, ამ ოპერაციის გაკეთების გადაწყვეტილებაც 1 წუთში მივიღე. მივიღე, იმიტომ რომ მქონდა სხვა პრობლემა, მქონდა კარკულოზური ხოლესისტიტი, მტკიოდა ნაღულის ვუშტი, პერიოდულად მქონდა ხოლმე შეტევა და ვიძახებდი სასტრაფოს და ერთ-ერთი ასეთი მორიგი შეტევის დროს, რომ მითხრეს, რომ ან წამოდი ავატყოფოში, ან დაწერე ხელწერილიო, შემრცხვა როგორც ექიმს და გადავწყვიტე, რომ გავეკეთებე ოპერაცია. ის შეხვცხარისგან იყო ეს? შემცხვა არა, ეს გენეტიკური იყო ჩემი პრობლემა, ჩემთან ოჯახში ყველას მტკივა ნაღულის ვუშტი.
და რომ უნდა გამეკეთებია ეს ოპერაცია, გადავწყვიტე რომ იქნებ გამეკეთებია ბარიატრიაც, რომელსაც წინ უძღოდა ჩემი სხვა მეგობრების ქირურგიული ჩარევა, რომელსაც ჰქონდა ძალიან წარმატებული და თავს გრძნობდნენ კარგად. ამიტომ ვთხოვე ჩემს მეგობარს, რომ მომხوارებოდა, რომელიც იყო ქირურგია, რომელიც იყო ჩემი ბავშვობის მეგობარი, ერთად გავიზარდეთ, მთელი სტუდენტობა ერთად გავატარეთ და რა თქმა უნდა, ჩემში დიდ ნდობას იწვევდა. თხოვე და მითხრა, რომ კი ბატონო, შეიძლება, თუმცა მითხრა, რომ მაინდა-მაინც დიდი არ ხარო და იქნები ფიქრო ამაზე, მაგრამ მე ასე არ ვთვლიდი და გამიკეთა ეს ოპერაცია. გამიკეთა ძალიან მარტივად, ისე რომ არც არავისთვის არ მithქე პრაქტიკულად დილით განვაცხადე, რომ დღეს სახში არ დავბრუნდები თქვენ რომ ვიკეთებ ოპერაციას თქო და პარალელურად შევაგულიანე ჩემი მეგობარი, რომელსაც ასევე ჩემი აზრით ჭირდებოდა ეს დახმარება და ჩვენ ორივე ერთად წავედით. ვიყავით ერთ ოთახში, ერთ პალატაში, გავიკეთეთ ერთ დღეს ოპერაცია და ერთად ის 3 დღე რაც გავატარეთ საავადმყოფოში იყო ძალიან. ოპერაციის შემდეგ ძალიან მარტივი რეაბილიტაცია მქონდა, პრაქტიკულად 3 შაბათს დავტექი საავადმყოფოში და 2 შაბათს უკვე ვიყავი სამსახურში. პირველი 1 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი არც მომიკლია სიმართლე გითხრა, მაგრამ აი რამდენი დაიკალე? 16 კილო მხოლოდ. მაგრამ მე შემდგომში დაიწყო კოვიდი. დაიწყო კოვიდი, სადაც ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობიდან გამომდინარე, მე პრაქტიკულად 24 საათ ვიყავი სამსახურში. სულ მქონდა იმის შიში, რომ დამემართებოდა მე თვითონ კოვიდი იყო, ჩემი შიში არ მქონდა, მე შინოდა რომ მიუტანდი ჩემ შვილის უსს, მიუტანდი ჩემ ოჯახის წევრებს და ამიტომ დავდიოდი პრაქტიკულად სულ ნიღბით. ჩემი მეგობრების და თანამშრომლების უმრავლესობა ავადობდა მაშინ, როდესაც საჭმელს ჭამდა, წყალს ჭამდა, ნიღავს იხსნიდა და მე პრაქტიკულად მინიმუმამდე შევზღუდე. ამიტომ მე მგონი ჩემს მეგობრებში მე ვიყავი ერთადერთი, რომელიც კოვიდის დროს არ გავსუქდი, პირიქით დაიკელი ხო? როდესაც დამთავრდა ის მძიმე 3 წელიწადი, რომელიც პრაქტიკულად 3 დღესავით გაქრა მე ჩვენი ცხოვრებიდან, უცებ აღმოვაჩინე, რომ მქონდა ბევრი 20 კილოზე მეტი, ანუ გაცილებით მეტი, ვიდრე მოვიგე. და ამავდროულად ჯერ მომეწონა. მე როგორც ჩემი ამბობს, ხიბლში შევედი. მე აღარ მაწუხებდა ის ტკბილების ნამცხრები, პრინციპში ნამცხრები ისედაც არ მეყვარდა, უფრო მეტად პური და ესეთი ფუნთუშეული. და ვისწავლე როგორ უნდა მეცხოვრა. ჩემ თავს მოვარგე. და მივხვდი რომ აი ეს ამდენი სიტყვა დიეტად რომ გეუბნება პროფესიონალი ენდოკრინოლოგი რომ სიტყვა დიეტა არ არის სწორი, რომ ეს არის კვების რეჟიმი, რომელსაც შენ თვითონ შეარჩევ, ასეც აღმოჩნდა. მე თვითონ შევარჩიე ჩემთვის ის რეჟიმი, რომელიც მე მომწონს, რომელიც მე მსიამოვნებს, არ მაწუხებს, არ მსღუდავს და თავს კარგად გრძნობ. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე გავხდი არა იმიტომ რომ მხოლოდ ესთეტიურად, რა თქმა უნდა, მომწონს მაღაზიაში რომ შედიხარ, შეიძლება შენთვის რაღაც ნივთი შეარჩიო, რომელზედაც ადრე ძალიან შეზღუდული ვიყავი, მაგრამ ეს არის ჩემი სიჯამრთელე, მე ჩემი ცხოვრების რეჟიმს ძალიან მიყვება. გავხდი ძალიან მობილური, არ მიჭირს გადაადგილება, ნაკლებად ვიღლები, არ მიჭირს დილით ადრე გაღვიძება, ანუ ბევრ რამეში მეხმარება და ხანდახან იმ ფიზიკურ აქტივობაზე მე თვითონ ისე უცებ რომ შევასრულებ და სხარტად რომ გადავირბენ და უშუალოდ კორიდორს მე თვითონ მიკვირს ხოლმე რომ როგორ ვახერხებ. ამიტომ არ მინდა გასუქება. ხარ ექიმი და ზუსტად ამ თემაზე მივედექით. კუჭის ოპერაცია ნიშნავს რკინის პრობლემების წარმოქმნას. საერთოდ ნებისმიერ ქირურგიულ ჩარევას აქვს თავისი ჩვენება და უკუჩვენება. ეს ქირურგიული ჩარევის შემდეგ აუცილებლად უნდა კონდეს გათვით ცნობიერებული მისი გვერდითი მოვლენები. თუ შენ წინსწრებით იცი, რასაც აკეთებ და მზად ხარ ამ გადაწყვეტილების მისაღებად, ყველაფერი ძალიან გიმარტივდება. თუ იცი, რომ ეს გჭირდება იმიტომ, რომ შენ მოახდინო შენი წონის კორექცია, რომელსაც სიმართლე გითხრა ესთეტიური მხარე ეს ექიმის გადმოსახედიდან არის ძალიან მიათეხარისხოვანი. ამას წინ უძღვის ის უამრავი პრობლემა, რაც ჩვენი ჯანმრთელობისთვის მოაქვს, შაქრიანი დიაბეტის რისკი, არტერიული ჰიპერტენზიის რისკი. კი ვიძახოდი მაშინ, რომ არაფერი არ მტკივა და გადასარევად ვარ თქო და თითქოს ამისთვის არ ვიცი ეს ჩემი კომპლექსების შეფუთვა იყო თუ რა იყო, მაგრამ მართლა მეგონა რომ არაფერი არ მოწუხებდა და მე ნელ-ნელა წონაში რომ მოვიკელი, მე თვითონ მივხვდი რამდენ რამეში მიქმნიდა პრობლემას ეს ჩემი ჭარბი წონა. მაგრამ რკინადებს თუ რანემ ეს როგორც ვერული ოპერაციის მერე. როგორ ვერული? მე მაგალითად
არანაირი კინოდებიციტურიანი არ მოწუხებს ამ ეტაპზე თუ კი ცხოვრების რეჟიმი ის ქირურგიული ჩარევა რაც ძირითადად ხორციელდება ანუ ჩვენ აზედაც ვსაუბრობთ ახლა სლიუ გასტრექტომიაზე აბსოლუტურად მოვლადია პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ჯერ ეს ერთი უნდა მოემწადო არ უნდა შეხვიდე ამ ოპერაციაზე წინასწარ ღრმა დეფიციტებით ამას გეკითხება ექიმი გამზადებს ამისთვის თუმცა არსებობს ადამიანების კატეგორია რომელსაც მალავს რაც მქონია რომ აბსოლუტურად არასწორი გადაწყვეტილი მეორეც ეს ერთი უნდა თუ გაკლია და ხვდები რომ გაკლია და გაკლინიკური ჩივილი ამისთვის არსებობს უამრავი მედიკამენტი რომლითაც შეიძლება მიიღო შეიძლება კუჭი გაიკეთო გადაისხა ანუ პრობლემა ამითი არ უნდა შეიქმნა არსებობს ასეთი გამონათქვამი მედიცინაში რისკი და სარგებელი თუ კი რისკს სარგებელი აღემატება რა თქმა უნდა ჯობია რომ გააკეთო და მერე თავს მოუარო აი რა უნდა იცოდეს ადამიანმა რომელიც ამ გადაწყვეტილებას ერთადერთი რამაც შემაწუხა პირველ პერიოდში ეს იყო თმის წვენა მქონდა საშინელი თმის წვენა რომელსაც დამემართა ამაზე პანიკა კი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ხშირად ვანუგეშებდი ხოლმე სხვა ადამიანებს და ვეუბნებოდი რომ არა უშავს რა მოხდა ეს ხო პატარა პრობლემა ეს მოგვარებადია მაგრამ მე თვითონ როცა ამ ფაქტს შევეხე როცა თვითონ და კი რაღაცამ გადავირიე რა არ მოვსინჯე მაგრამ მე როგორც ამიხსნა ჩემმა მეგობარმა ექიმმა მითხრა რომ ეს ყველაფერი არის თანმხლები და თუ შენ მიიღებ იმ საჭირო ვიტამინებს რომელიც შეიძლება არც თუ ისე გამოხატულად გაკლია აი იმ წუთში აი ეს თვით ვედა რომ დამეწყო იმ წუთში მე ექიმი არ ვიყავი ისე შემეშინდა რომ პაციენტი ვიყავი ჩვეულებრივი პაციენტი ვიყავი და ყველა ჭკუას ვეკითხებოდი და ყველა საზრს ვითვალისწინებდი რომელიც ძალიან მალე მოგვარდა პრინციპში სხვა არანაირი პრობლემა არ შემქმნია დედამიწის ურგზე არც ერთი სხვა რაიმე კლინიკური ჩივილი არ მქონია პირიქით სულ მქონდა დადებითი ემოცია ანუ ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი იარაღი როგორც ყველგან და ყველაფერში საერთოდ არა მხოლოდ ამ ნაწილში და მეორე ეს არის დისციპლინა რომელიც მერე უნდა გქონდეს რა ეს არის ქირურგიული ჩარევა რომელიც გეხმარება შენი ცხოვრების სტილის შეცვლაში აბსოლუტურად პრინციპში მე თავიდან როდესაც დროის მცირე მონაკვეთში ძალიან მოვემატე წონაში ისაც მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ბრალი იყო ეს არ იყო არანაირი ენდოკრინული დარღვევა როგორც ხშირად თავს მიმართლებთ ხოლმე იმიტომ რომ მე მთელი დრო მუშაობდი ღამე მიდიოდი სახლში ვიღებდი საკვებს ალბათ იმას რაც იმ დროისთვის სრულიად არ უნდა მეჭამა მე დაღლილი ვიძინებდი და დილით ვიღვიძებდი 1 კილო მონამატებული და დროის მცირე მონაკვეთში ძალიან მოვემატე მე ამ ქირურგიული ჩარევის შემდეგ ვისწავლე როგორ უნდა მეცხოვრა და რაღაცა გადამიბრუნდა ვინც უკან დაიბრუნა ის წონა რაღაცა პერიოდის შემდეგ ხო არის არა აკრძალვები რასაც გიწესებს ეს ოპერაცია პირველი რამოდენიმე წლის განმავლობაში აი ვინც გასუქდა შემდგომში და წონა დაიბრუნა ყველას ეს დაემართა მგონია რომ ვერ ისწავლეს და ვერ მოირგეს ახალი სტილი თავისი ცხოვრება მე ვიცნობ უამრავ ადამიანს რომელმაც უარი თქვა ამ ქირურგიულ ჩარევაზე იმიტომ რომ თქვა რომ მე შინაგანად არ ვარ მზად ამისთვის ეს ძალიან პატივსაცემია წარმოიდგინე ხა ადამიანი რომელმაც გაიკეთა ეს ოპერაცია დედის და მამის ან ვიღაცა ოჯახის წევრის ხათრით და მე იტანჯება არ შეიძლება ასე იმს უნდა მივიდეს უნდა თელს მსოფლიოში ასეთ ადამიანებთან ხშირად ფსიქოლოგები მუშაობენ მე ვყოფილ ვარ ერთ-ერთ ძალიან წარმატებულ კლინიკაში საზღვარგარეთ ვახლდი ჩემს ოჯახის წევრს რომელსაც გუნდოდა ამ ოპერაციის გაკეთება და მთელი 4 თუ 5 დღის განმავლობაში როდესაც ჩვენ ვიყავით საავადმყოფოში გვაკვირდის ბოლოს გვიბარებდნენ ვიზიტზე ექიმთან და გვაბარებდნენ აკვირდებოდა ის ხო ყველგან არის ვიდეო თვალი და ეუბნებოდნენ რომ შენ რო იქიჭექი რატო იყავი მოწყენილი რაზე ფიქრობდი ანუ ამზადებდნენ და აკვირდებოდნენ შეძლებდა თუ არა ამ ოპერაციის შემდეგ ის ცხოვრებას მარტივად გავიგე ყველა სწორი დაყურება ხო რა თქმა უნდა ჩვენთან ახლა უფრო ესეთი გახდა მასშტაბური ეს ოპერაცია და ძალიან აქტუალურია მაგრამ ძალიან წამახალისებელია როდესაც შენს გარშემო ვინმეს აქვს ეს წარმატებული ხედავ რომ სულ დადისწრების აპარატით სულ დადის შეწუხებული გულზე ხელმოკიდებული და უცებ ხდება სხვა ადამიანი ჩემთვის როგორც ექიმისთვის წონაში კლება არის ჩამთავრების საწინდარი რაც არის აბსოლუტურად გამართლებული და მგონია რომ ამაზე უფრო ღირებულს შენ თავს სხვა პატივს ვერ სცემ